ჩემ არ ძალმა გაიგო რომ ხრინვა ისმოდა ოთახში და ჩვენ არ უჯერედით და ყველაფერი მას შემდეგ დაიწყო, რაც ოქროპირიძეები საცხოვრებლად ისევიდან ტყვიავში გადავიდნენ. ოჯახი 2008 წლიდან დევნილია, როგორც თავად ამბობენ, სახლში მათთვის გაურკვეველი მოვლენები ხდება. კერძოდ, ღამით უცნაური ხმები ისმის ხატებს მირონის დის, კედლებზე კი ჯვრები ისახება. ამასთან ერთად ოჯახის წევრები სხვადასხვა სახის გამოსახულებებსაც ხედავენ. დევნილმა ოჯახმა უცნაურ მოვლენებს ვერ გაუძლო და საცხოვრებლად სხვაგან გადავიდა. სახლი დაკეტილი აქვთ გამონაკლისი შემთხვევების გარდა კარს, ახლა მხოლოდ მაშინ აღებენ, როდესაც ამ ფაქტით დაინტერესებული ადამიანები ადგილზე ჩადიან. ასე მოხდა დიას გადამღები ჯგუფის ჩასვლისასაც. მე მას არც ვაკვირდებოდი, სხვას ვერ თქვას დავიჯერებდი, მაგრამ რასაც ჩემი თვალით ავნახეს არის სიმართლე. ადგებოდა სუნი, კარგი სუნი ოღონდა და გამოიხატებოდა ჯვარი. მერე უკვე ორთაბრძოლა რო დაიწყო, ორთა შორის მერე უკვე ცუდი სუნი იდგა და რა ვიცი მე. მაინც ვიყავით აქ. ძალს აეთედან ხრინვა ისმოდა ჩვენ გვეგონა რომ აი მაღლა ჭერში გვეგონა რომ ან კვერნა არის რაღაცა თოფით ავიდნენ მაღლა არც კვერნა არაფერი მე ეს პოლიჯოხს აუკაკუნებდა ხოლმე გაჩერდებოდა ის ხრინვა და დიდი ნაბიჯების ხმა ისმოდეს აი რამდენი ხანი იტანდით აი ამ ყველაფერს ხაზა სანაგოვარდზე დათოვეთ მანამეგრებით ანჯიბული ძალს აიქანა აკიჩნე რაჩო ძალს რო არეძინა ხოლმე წამთული მაო და ფეხის ხმა გავიხედეო და ძინარე ლაშა მიდისო კიბეზი კედელზი ადისო მე უთხარი ლაშა სად მიდიხარო მე ჩემმა მეუღლემ უთხრა პაპი რა გინდოდა იქავდა პაპაო იქ მე მაინც წამიყვანინო წითელ თაგვებს ახედავდა რომ ჩემ კრიშაშიო ჩემი კაკლები აქვთ ოქროპირიძეები ამბობენ რომ უცნაური ამბები რამდენიმე თვის წინ მას შემდეგ დაიწყო რაც ოჯახში ნაჩუქარი ხატი მიიტანეს ხატმა მაშინვე მირონდენა დაიწყო და კედლებზე ჯვრები გამოისახა მას შემდეგ რაც ჯვრების რაოდენობამ იმატა ოჯახმა დახმარებისთვის სასულიერო პირებს მიმართეს ეს ხატი შემობრძანა ეგა ჯუპა თადეოზმა ჩემი იმის ნათურია და ის ხატი შემობრძანა იმის მე გასულდეს და იმის მე დაიწყო ჯვრების ხატი აი მოხდა ეკა ხოთი დედაქთიშობელი არის მამაკერა მეუფე იობი იყო მეუფე თადეოზი მამა აკაკი იყო მეტეხის ეკლესია აკაკი იყო ვინ აღარი მელიქიძე ხატები ფანჯარაზე მიაფარა მამა უნდა გადმოყარა ძისას აკუნი იყო ფანჯრები მემორიგები აკუნის მე ყველა ფანჯარაზე მიაფარა ხატი ჯერ ვიყავით მეტეხისში მამა ჯერმეიკაკაც მამა აკაკისთან მე უკვე ურბნესის ეპარქიის მეუფე იობი იმასთან ვიყავით ისიც იყო მობრძანებული აქა თქვენს რო ცხოვრება შეიძლება უნდა აღებულნოს ლოცვები ყოველდღიური ოჯახში მომხდარ ამბავს ყველაზე მძაფრად დედაშვილი განიცდის ძალს აღჩობდა და ბავშვი უნდა წაეყვანა ლაშას იმიტომ აყვიროდა ამან ბავშვი აიყვანა გარეთ გაიყვანა და აქაც წდებოდა მე დავიწყე ლოცვა მამაო ჩვენო ესენი წამყვნენ ბიჭი იქით იწვა ის გამოვიდა და ეს წიგნი გადამივარდა ხელიდან თუ გადამაგდებინა არ ვიცი ვერ გეტყვი მაგას ისა ვიცოდი რომ 90 ფსალმუნი არის ყველაზე ძლიერი მაგასაც ვკითხულობდი და ის რო გადამაგდებინა მე მამაო ჩვენო დავიწყე და ვიგრძენი აი ესე ვიდე კიდე ისინი იქით იდგნენ უცე ფეხებში აი ფეხებ ქვეშ მე რაღაცამ გამიარა ის რო იყო იობი რო იყო აქო მაშინ დედაუები უნებდნენ რო ნახა რომ ჩემი რძალი აქ გაითიშა შემოვიდა თუ არა იქვე გაითიშა აქაო იცხოვრება მე უთხარი ძალიან აკთხოვთ უსმინეთ გათიშული იყო და ეგრე ლაპარაკობდა ის ჩავიწერეთ დისკზე ის დისკიც არის თბილისში თელმა საქართველოს მიცის ხო და რო უსმინა მე ილოცა კიდე გააგრძელა მამა ელაპარაკება მამამ უთხრა 5-მდე დავთვლი და ადგებიო 3 დათვალე ნატო ადექიო ხო დათვალეო კიდე გააგრძელა რავი რაღაცეები ილაპარაკა შენ მამაოს ნურაფერს ნუეტყვი მაგას არაფერი არ შეუძლიაო დრო მოვაო გონება მოუათო და აქ ტაძარი აშენდებაო წამოდგა აქ არისო ამის ქვეშ იწახის რომ მონაზონი მართა საფლავიაო ამის ქვეშო ტყვიავში მომხდარ უცნაურ ამბებზე მეზობლებით საუბრობენ ისინი ღამით გარეთ გასვლას ერიდებიან არ ძალი იტყოდა ხოლმე თავიდანა რომ ხრინვა მესმისო ვერ ვიძინებთო მთელი ღამეო მე ავიდნენ კრიშაში თოფითაც ავიდა ბიჭი რო იქნება ან კვერნა რაღაცაო მაგრამ ვერაფერი ვერ ანახეს მე ნაბიჯების ხმა ისმოდა რა ვიცი მე რძალი კი რამდენი თვეებია უკვე 6 თვეა ჯერ მარტო 6 კი რა 9 თვეა უკვე სახში აღარა ცხოვრობენ რამისა მე მაგალითად აი ბავშვები საღამოთი შვილიშვილები ვერ ჩადიან დაბლა
რომ ბაბო გვეშინიანო. ცხოვრობდა ვინც გაყიდეს, იმათი ბიძა ცხოვრობდა თბილისელი. როგორ არ იყო, მაგრამ მაშინ ვთვლიდით რომ მოხუციაო და სკრელოზი დაემართაო, თორე რო გამოდიოდა ხოლმე დილთა ის კაცი იტყოდა ხოლმე, მოხუცი კაცი იყო, რომ არ გეცოდებითო ხალხოს უდალურჯებული ვარო, მცემენო, ღამეო, მოდიანო და მცემენო. ის კაცი იტყოდა ხოლმე და ვიტყოდით ხოლმე დაბერდაო და ეტყობა სკლეროზი დაემართაო. ოქროპირიძეებმა ეს სახლი მას შემდეგ დატოვეს, რაც ოჯახი უჩვეულო მოვლენების მომსწრე გახდა. ტყუიავში მომხდარი ამბები მეზობლებსაც აშინებთ. მამა ლუკას ტყუიავში მომხდარი უჩვეულო მოვლენების ახსნა უჭირს, თუმცა ამბობს, რომ მსგავსი შემთხვევები ქვეყანაში იშვიათი არ არის. ცხოვრება ზოგადად ბრძოლა არის. ბრძოლა და ბრძოლა საკუთარ თავთან, ბრძოლა იმ მოვლენებთან, რომ ადამიანის ეს შინაგანი მდგომარეობა იქნება შენარჩუნებული. ადამიანი ბოროტი ებძვის ადამიანს იმისთვის, რომ დააშოროს ღმერთს, დააშოროს ეკლესიას, ზოგადად მოხდეს რაღაცა მოვლენა ადამიანის ცხოვრებაში ისეთი, რომელიც განაპირობებს მის ღვთის დაკარგვას მასში. გამომდინარე აქედან კიდევ ერთხელ ვამბობ, როგორც ვთქვი, ეს არის მომზადება და ამასთან მომზადებულად შეხვდეს ადამიანი. ანუ ამისთვის არსებობს საპირისპიროდ ღვთისმადლი და ღვთისძალა, რომელიც დაწუნავს ამას. ეს არის სახლის კურთხევა ამ შემთხვევაში, არსებობს კიდევ წყალკურთხევით სახლის კურთხევა, არსებობს ლოცვა, რომელიც ასე ვთქვათ, უპირისპირდება ამას და ზოგადად რომ ვთქვათ, ლოცვა და ღვთისმადლი არის ის პრევენცია, რომლითაც ადამიანი ასე ვთქვათ, წინ აღუდგება ამ ბოროტს. საკუთარ თავში ბრძოლის შემთხვევაშიც და რა თქმა უნდა, გარემოვლენებთან, რომელიც ადამიანი ვერ ხსნის, რატომ ხდება ეს. არსებობს კიდევ ერთხელ ვამბობ, სასწაულები, რომელსაც ადამიანი ვერ ამოხსნის ამას და ეს უნდა მიიღოს როგორც ღვთის მიერ სასწაული და არ უნდა დაიწყოს ამისი მკითხაობა თუ რატო და როგორ. ოქროპირიძეების სახლიდან ისე წავიდნენ, რომ თან არაფერი წაუღიათ. მათ ამ დრომდე საცხოვრებელი არ გააჩნიათ და თავს ნათესავებს აფარებენ. მტოლვილთა და განსახლების სამინისტრო ოჯახს თავშესაფრით დაკმაყოფილებას პირდება.